Taganfidele sunt de abilitate și mușcă obaz gănăzut telecompania Rioni să informație. Sam Sahori drăsnește tavari gama mușcăbit. Studia și Lasha Gagușit de Natalia Revișuile mușcă obs. Sahori mușcăbit obis drăsnește cu un program și nahaut. Ra prioritatea via cu agnis orieta strut meticilis biuge ci detale bitri sambepși. Roma va cel 79 milioane de lei de ba. Să vezi o zonă Europa. Rar iscuta isi soria ta strut meticilis mtavari finansuri documentis prioritate bi na het ramdeni mețuci. Ca să interesu prioritate bi. Amu icoita, ce ratkonda, cola am prioritate, swagi arepta stilul progada, ce rat. Vandaluri pakti Kutaisi ratom da zianes Boris Kaponovis cegli uret mtavar sa informatsio programashi. Es ashkarad ushlis khas kartvel evreli khalkis surpiertobas, chvens ketelganqobas 11 minut. Საქართველოს პარლამენტმა მომავალი წლის ბიუჯეტი დაამტკიცა. ფინანსური დოკუმენტი 82.1-მდე იქნა მიღებული. საკანონმდებლო ორგანოში ბიუჯეტის განხილვა მთელი დღის განმავლობაში მიმდინარეობდა. საკანონმდებლო ორგანოში მთავარი ფინანსური დოკუმენტი ქვეყნის ფინანსთა მინისტრმა დოდარ ხადურმა წარადგინა. რამდენი ლარით იზრდება სხვადასხვა სამინისტროების დაფინანსება და რატომ არ დაუჭირა მხარი ქვეყნის მთავარ ფინანსურ დოკუმენტს საპარლამენტო უმცირესობამ? დეტალები დროინა კახიძე. 2015 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის გადამუშავებული ვარიანტი ფინანსთა მინისტრმა დეპუტატებს დასამტკიცებლად წარუდგინა. ნოდარ ხადურის განცხადებით მომავალ წელს დაფინანსება თითქმის ყველა სამინისტროს ეზრდება. თუმცა ქვეყნის მთავარი ფინანსური დოკუმენტის პრიორიტეტებად ჯანდაცვა, სოფლის მეურნეობა და ინფრასტრუქტურა მიიჩნევა. Მომავალ წელს 64 მილიონი ლარი გაიზრდება საპენსიო უზრუნველყოფა. Socialuri დახმარებები გაიზრდება 6 მილიონი ლარით, ერთ შემთხვევაში საპენსიო უზრუნველყოფა 1.390 მილიონ ლარს, ხოლო სოციალური დახმარებები 631 მილიონ ლარს შეადგენს. ჯანმრთელობის დაზღვევის პროგრამებზე დაიხარჯება 460 მილიონი ლარი, ჯანდაცვის სხვა პროგრამებზე 186 მილიონი, 31 მილიონი ლარი მოხმარდება სამედიცინო დაწესებულებების რეაბილიტაციას. მე მინდა გითხრათ, რომ მომავალ წელს ჯანდაცვის სამინისტროს ბიუჯეტი მთლიანი შიდა პროდუქტის დაახლოებით 10% იქნება. სოფლის მეურნეობის სამინისტროზე დაიხარჯება 292 მილიონი ლარი, რაც არის ბიუჯეტის დაახლოებით 4%. 628 მილიონი ლარი, ანუ ბიუჯეტის 7% მოხმარდება შინაგან საქმეთა სამინისტროს. ასევე მნიშვნელოვანია, რომ იზრდება მომავალ წელს ენერგეტიკის, საგარეო საქმეთა, ფინანსთა, ეკონომიკის, კულტურის, იუსტიციის, სპორტის და ახალგაზრდულ საქმეთა, დევნილთა და გარემოსდაცვის სამინისტროების დაფინანსებები. პრემიები და დანამატები 2012 წელთან შედარებით შემცირებულია 24 მილიონ 300 000 ლარით. ეს გამოწვეული ხელფასების და გამოწვეულია, როგორც მოგახსენეთ, თავდაცვითა შინაგან საქმეთა სამინისტროში პოლიციელთა და ჯარისკაცების ხელფასების დით, სასამართლო სისტემაში მოსამართლეების და სისტემაში დასაქმებულ პირთა ხელფასების დით. უმრავლესობაში აცხადებენ, რომ ბიუჯეტის საბოლოო ვარიანტში შენიშვნების უმეტესობა ასახულია. ეს მესამე წარდგენა ბიუჯეტის, ორი წარდგენის შენიშვნების ცვლილებები ასახობა ამისამე ვარიანტს და ფიქრობ, რომ კარგად არის უკვე დაგეგმილი, ძალიან ბევრი რამ გათვალისწინებულია. თითქმის ყველა უწყებას გაზრდილი აქვს დაფინანსება, რაც საშუალებას მისცემს, რომ გადაუდებელი ხარჯები გასწიონ. ამასთან ბუნებრივია, ახლა ოპონენტები ყველაფერს ხავს, ყველაზე კარგად შედგენილი ბიუჯეტის ეს დრამია, ყველაზე კარგად შედგენილი ბიუჯეტის ექნება შენიშვნები. ადამიანთა ერთ ჯგუფს შეიძლება მიაჩნია, რომ სხვა უფრო პრიორიტეტულია რაღაცა ხარჯის გაწევა, ვიდრე ეს. Თუმცა განხილვების დროს ყველას ჰქონდა საშუალება, მათ შორის ოპოზიციასაც, რომ წარმოედგინა გონირული წინადადებები და მაგალითად მე პირადად რამოდენიმე მიმართულებით შევძელი ის, რომ ჩემი არგუმენტები კარგად დამისაბუთებია, შემოსი ასახა ქონებოდა ბიუჯეტს. ჩვენი საპროგრამო დაპირება ამბობდა, რომ პენსია საქართველოში იქნებოდა ყოველთვის საარსებო მინიმუმის ტოლი და მეტი. ბოლო დევალვაციური პროცესების შედეგად, რაც დღეს სტაბილიზაციას განიცდის, დოლარი დაუბრუნდება სავარაუდოდ 1.18 ნიშნულს და ეს ერთკვიანი ნერვიულობა ჩაცხრება. საარსებო მინიმუმი შეადგენს 161 ლარს. სხვა თემა, ეს მეთოდოლოგია რამდენად სწორია და რამდენად მართლაც 161 ლარი არის საარსებო მინიმუმი. ასე რომ ჩვენ ვცდილობთ, რომ ჩვენი სუსტი ეკონომიკის კვალობაზე პენსია არასდროს არ იყოს საარსებო მინიმუმზე ნაკლები.
ქვეყნის მთავარი ფინანსური დოკუმენტის პარამეტრები მიუღებელია ნაციონალური მოძრაობისთვის. Ვერცერთ იმ დადგენილ პროგნოზ და დადგენილ პარამეტრს, რომლებიც უკვე გაკეთებული ქონათ, ვერ მიაღწიეს. გამომდინარე იქიდან, რომ თუნდაც 2015 წლისთვის ჩვენ 2013 წელს ფინანსთა სამინისტროს მხრიდან შემოტანილი დოკუმენტის მიხედვით კლიენტში და პროდუქტი უნდა დაგვემტკიცებინა ახლა 36 მილიარდის, მაგრამ შემოტანილი აქვს 32 მილიარდზე, ანუ ქვეყანამ ბოლო 2 წლის განმავლობაში დაკარგა 4 მილიარდის პოტენციალი კლიენტში და პროდუქტის. აქედან გამომდინარე ეს ბიუჯეტის პროექტი, რომელიც არის წარმოადგენილი, ნამდვილად ვერ ასახავს იმ პრობლემების თან გამკლავებას, რომლის წინაშეც არის საქართველოს მოსახლეობა. 10 ლარით პენსიის ზრდაც კი სექტემბრისთვიდან არის გაწერილი და არ არის მითითებული, თუ საიდან უნდა დაფინანსდეს. აღნიშნული და საუბრობენ, რომ აქციზის გადასახადი გაიზრდება, იქიდან შემოსავალიო. პლუს ამას ვალი 1,600 მილიონამდე იზრდება კიდევ, სადაც 600 მილიონი არის უშუალოდ კერძო კომერციული ბანკებიდან აღებული ვალი, მაღალპროცენტიანი. ესეც კი კიდევ მეორე პრობლემა არის. მთლიანობაში მთელი რიგი სხვა პრობლემები არის, რომლის გამოც აღნიშნული ბიუჯეტის პროექტი ჩვენ ხარს ნამდვილად არ დაუჭერს. მომავალი წლის ბიუჯეტზე პასუხისმგებლობას არც თავისუფალი დემოკრატები იღებენ. ჩვენ დღეს გახლავთ ოპოზიციაში პოლიტიკური ზალა, აქედან გამომდინარე მიგოშენ ჩვენ პასუხისმგებლობას ვერ აღვიდეთ ბიუჯეტთან დაკავშირებით. მომავალი წლის ბიუჯეტის პროექტის წარდგენის შემდეგ ფინანსთა მინისტრმა დეპუტატების მიერ დასმულ კითხვებს უპასუხა. პრემიების ზრდასთან დაკავშირებით ხადური განმარტავს, რომ 2012 წლის თერთმეტესთან შედარებით 2014 წელს ნამდვილად არის 220 მილიონი ლარი გაზრდილი შრომისანაც გაურება, მაგრამ 120 მილიონი ლარი აქედან გამოიღო თავდაცვის სამინისტროსათვის, 46.5 მილიონი ლარი დამატებითი ხელფასები მიიღეს შინაგან საქმეთა სამინისტროს პოლიციელებმა, 19 მილიონი ლარი მეტი მიიღეს მოსამართლეებმა და სასამართლო სისტემაში დასაქმებულებმა, 18 მილიონი ლარი მეტი მიიღეს საჯარო სრულების სამინისტროსში დასაქმებულმა ადამიანებმა და ასე შემდეგ. ამიტომ და კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, 24 მილიონ 300 ათასი ლარი არის შემცირებული პრემიები და დანამატები. საუბარია 2012 წლის 11 თვესთან შედარებით. ამიტომ მე მინდა ვთხოვოთ, რომ ყოველთვის გახსოვდეთ ეს მაჩვენებლები და სპეკულირებას მუდავიწყებთ იმით, რომ ჩვენ თურმე ხელფასებს ვზრდით. 2015 წლის ბიუჯეტის შემოსულობები 9 მილიარდ 875 მილიონით, ხოლო გადასახდელები 9 მილიარდ 575 ლარით განისაზღვრა. ნაციონალური მოძრაობის წევრებს პარლამენტის ხდომათა დარბაზში გაზეთების დარიგებაზე უარი უთხრეს. აღნიშნულ გაზეთებში სტატიები ივანიშვილის ნათესაური ნიშნით თანამდებობებზე შერჩეულ კადრებს ეხება. საპროცედურო კომიტეტის თავმჯდომარის გიორგი კახიანის განცხადებით პარლამენტის დღის წესრიგს ბიურო ადგენს და შესაბამისად ნაციონალური მოძრაობის წევრებს მათ მიერ გაცემული გაზეთის დარიგების საშუალება ამიტომ არ მიეცათ, თუმცა დეპუტატებმა ხდომათა დარბაზის გარეთ გაზეთი მაინც გააავრცელეს. Gazeti, ხა ცოტა ისე რა თქვა, ეს არის ინფორმაცია, თვალსაჩინო ინფორმაცია ბიძინა ივანიშვილის ოლიგარქიული სქემების შესახებ, როგორ მართავს ქვეყანას, ვინ ყავს მისი პროტეჟეები, სად არიან დანიშნული. გარდა ამისა, დეტალურად არის ჩამოთვლილი თამაზაშვილი, ღარიბაშვილის კლანების მიხედვით, სად რომელ თანამდებობაზე რა პოზიციები დააკავებს მათ ნათესავებს და ზოგადად როგორ იმართება ქვეყანას. ეს სასიო დარბაზში ამის დარიგება არ მოგცეს სამისუფლებო, თუმცა გარეთ დიდი პოპულარობით ისარგებლა და ბევრმა ნახა ეს, ასე ვთქვათ, გაზეთი. და გარდა ამისა, ქუთაისში ცრიგდება პარლამენტის გარეთ და თბილისში ცრიგდება. პარლამენტის წევრებს ურიგდებათ ის მასალა, რომელიც დაკავშირებული არის კანონპროექტებთან და ზოგადად პარლამენტის ხდომის დღის წესრიგთან. დღის წესრიგს იმუშავებს პარლამენტის ბიურო და სწორედ აი დღის წესრიგიდან გამომდინარე მასალების დარიგება ხდება პარლამენტის წევრებისთვის. ამას აკეთებს საორგანიზაციო დეპარტამენტი. მე არ ვიცი რა საფუძვლით უთხრეს უარი, რომელთაც ჩემთვის ცნობილია მანდატური სამსახურმა გადაწყვიტა, რომ ვინაიდან კანონშემოქმედებით საქმიანობასთან არანაირი კავშირი არ არის, ან რაღაც გაზეთის, როგორც ჩემთვის ცნობილი გახდა, რაღაც გაზეთი აქვს აკეთებული, რომელსაც რაღაც თითქოს ოლიგარქიული რაღაც ქემები არის განხილული. ყოველ შემთხვევაში, თუ მათ ამის სურვილი აქვს, რომ ეს ინფორმაცია ჩვენ მოგვაწოდო, პარლამენტის წევრებს გვაქვს ჩვენ ჩვენი ოთახები, მათ აქვს თავიანთი, მათ ფრაქციებს აქვს თავიანთი აპარატები, ნებისმიერ დროს შეუძლიათ მოვიდნენ და მოგვაწოდონ ეს ინფორმაცია. ვერანაირი პრობლემას მე ამის ვერ ხედავ.
Socialuri problemebi, municipaluri transporti da ahalgazduli inițiativebi. 2015 წლის ქალაქის მთავარი ფინანსური დოკუმენტის პრიორიტეტები. Პროექტის ეს მუშაოს ფარგლებში წლის ბოლოს შეხვედრა და კითხვები ქალაქის მერთან შოთა მურღულიასთან. Დეტალები ჟუკა ბანძელაძის სიუჟეტში ნახეთ. Proiectis es mușaobs parklepshi 2014 წლის მოსახლეობის ბოლო ფორუმი გამართა. Kutaisis merma momavali წლის ფინანსური დოკუმენტის პრიორიტეტების შესახებ ისაუბრა, როგორც შოთა მურღულიამ აღნიშნა, ბიუჯეტში პროექტის განხორციელებისას გამოვლენილი პრობლემური საკითხები მაქსიმალურად ჩაიდო. Ძალიან საინტერესო პრიორიტეტები გამოიკვეთა, ჩვენ რა თქმა უნდა ყველა ამ პრიორიტეტს ვაგეარებთ და ვცდილობთ რომ გადავჭრათ, დიდი ნაწილი მათი ბიუჯეტში გათვალისწინებული არის, სფეროების დაფინანსება და დღეს იყო შეხვედრა, რომ ამ ხალხმა ამდენი ემუშავა ჯგუფებში, ფორუმების ორგანიზებებში, იყო მონაწილეობა და ჩვენ გავაცანით თუ იმ ბიუჯეტში, რომელიც საკრებულოში გვაქვს შეტანილი, რა გავითვალისწინეთ აქედან. Proiectis განხორციელებისას დასახელებულ პრობლემებს შორის გამოკვეთილი საკითხებიდან 8 პრიორიტეტული გამოვლინდა, რომლის მოგვარების მიზნითაც თანხა მომავალი წლისთვის გამოიყოფა. Მათ შორისაა ახალგაზრდული ინიციატივები, მუნიციპალური ტრანსპორტი და სოციალური პროექტები. Გათვალისწინებულია ძირითადად მასში მთელი ქუთაისის, ყველა ქუთაისელის ის საჭირო როტო, ის მნიშვნელოვანი საკითხები, რომელიც გვაწუხებს ჩვენ თითოეულს, რომელიც აწუხებს თითოეულ მოსახლეობას. Ძირითადად მაინც ამ პრიორიტეტებიდან, რომელიც იმ 4 ფორუმზე, რომელიც უკვე გამართა, იყო ამას მეც ვთვლიდა ბატონმა შოთა მურღულიამაც აღნიშნა შემაჯამებელ მუშაობაში, რომელიც დღეს მიმდინარეობს აქ. Ეს არის ახალგაზრდობის დასაქმების საკითხი და შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირების ის მდგომარეობა, რომელიც დღესდღეობით ჩვენს ქალაქში ნამდვილად სამარცხვინოდ იყო. Მთავარი საკითხები არის ჩემი პრიორიტეტული ასეთი. დავით კაკავაძის სახელობის სახვითი ხელოვნების გალერეის რეაბილიტაცია, იქ არსებული პრობლემების გადაწყვეტა. დავით კაკავაძის სახელობის გალერეა მოგახსენეთ. დავით კაკავაძის სახლ-მუზეუმი არის ქალაქში. Რომლის მდგომარეობაც ჯერჯერობით ვერ გადაწყდა, ვერ მოხერხდა, მაგრამ მე ამ უკვე დაიწყო მოძრაობა გალერეის შესახებ. დავით კაკავაძის სახელობის სახვითი ხელოვნების გალერეაში მდგომარეობის გამოსასწორებლად. Kutaisi es mushaobs parklepshi 2014 წელს სულ მოსახლეობის 4 ფორუმი მოეწყო. Მასში 514 მოქალაქე ჩაერთო. Proiecte, Kutaisi es mushaob, შეიძლება ითქვას, რომ წარმატებით ხორციელდება. Proiecte წარმოადგენს ორწლიან ხანძლების გათვლილ ღონისძიებებს, მაგრამ ამ წლის განმავლობაში პროექტმა შედეგს მიაღწია. Შედეგი არის ის, რომ მოსახლეობასთან გამოკვლევების შედეგად, საჯარო შეხვედრების შედეგად დადგინდა რა ის პრიორიტეტები, რომელსაც სურვილი აქვს, რომ აისახოს ბიუჯეტში. Პროექტი ქუთაისის განათლების, განვითარებისა და დასაქმების ცენტრის ორგანიზებით ხორციელდება. Ამთრის სეზონს იმერეთის რეგიონი მომზადებული ხდება. ვიცე-გუბერნატორის ალექსანდრე იოსებაშვილის განცხადებით, მოსამზადებელი სამუშაოები უკვე დაწყებულია. ბაღები და საჯარო სკოლები ცივ სეზონს მომზადებული და სათანადოდ აღჭურვილი ხდებიან. Ამთრის სამუშაოსთან დაკავშირებით, რამდენადაც შემთხვევით ცნობილი არის, ყველა მუნიციპალიტეტში უკვე ბაღები არიან მოწყობილი აღნიშნული საწვავით. Სხვადასხვა სახის, რაც შეეხება ჭრას, სატყეო დეპარტამენტთან ჩვენ გვაქვს ჭიდრო ურთიერთობა, ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, სად რამდენი კაფი იყო გამოყოფილი. Არის გარკვეული პრობლემები, მაგრამ პრობლემის შეხვედრისთანავე ვფიქრობ, გადავწყვეტოთ. Საბჭოთა პერიოდში რეპრესირებული მელოდ ბობოხიძე საქართველოს ხელისუფლებას სტრასბურგის სასამართლოს 2011 წლის გადაწყვეტილების ასრულებას თვლის. მისი თქმით, მთავრობა ვალდებულია რეპრესირებულ ოჯახებს საკომპენსაციო თანხა გადაუხადოს. მელოდ ბობოხიძემ აღნიშნულ საქმეზე განცხადება დღეს საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის სახელზე შეიტანა. Მე რეპრესირებულს მეკუთვნის უკვე 20 წელია კომპენსაცია, რომელიც სტრასბურგსაც მიიღო გადაწყვეტილება, ყველა მიიღო, მიუთითენ 15-ჯერ, 1000-ჯერ და 10000 ლარი გვეკუთვნოდა და ჩვენ არ გვაძლევენ იმას, ხან 200 ლარიო სააკაშუმადე იწყო 200-დან 500-მდე, ამათმა კარგი 9-ჯერ მოწერენ სტრასბურგიდან, ახლაო 1000-დან 200-მდე. ესე იგი, ჩვენ თვით ფული, ხალხის თვით ფული არ არსებობს.
Ocupirebulia Abhazetis de facto prezident Raul Hajibas განცხადებით Engur Hesisis ნაწილი, რომელიც Abhazetis ტერიტორიაზე მდებარეობს, Abhaz ხალხს უნდა ეკუთვნოდეს. Ამის შესახებ Hajibam სოხუმში გამართულ პრესკონფერენციაზე განაცხადა Engur Hesisis ხალხსაცავი ჩვენს ტერიტორიაზე ასე გამოეხმაურა გარემოს დაცვის მინისტრი Hajibas. Საპასუხო განცხადება ჯერ მზად არ აქვს საგარეო უცხებას, რაც შეეხება ექსპერტებს თუ de facto პრეზიდენტის ნათქვამი განხორციელდა საქართველოს სერიოზული problemele bișeicule. Ჩვენთვის დღემდე უცნობია, ვიღებთ თუ არა Engur Hesisis მიერ გამომუშავებული ელექტროენერგიის იმ 40%-ს, რომელიც თავის დროზე 60-40-ზე პრინციპით გადანაწილდა. Ჩვენ ზუსტად უნდა ვიცოდეთ, გვაქვს თუ არა შესაძლებლობა რეალურად ვიმუშაოთ ამ მიმართულებებით. Თავრობამ და პარლამენტმა ერთობლივი ძალისხმევით უნდა მიიღოს შესაბამისი ზომები, რომ შევიმუშაოთ დოკუმენტი, რომელიც ერთხელ და სამუდამოდ განსაზღვრავს Engur Hesisis სტატუსს. Ეს საკითხები საკმაოდ რთულია და არც თუ ისე სწრაფად მოგვარებადი, მაგრამ ამის დასრულება შესაძლებელია. Ის რაც მდებარეობს ჩვენს ტერიტორიაზე, უნდა ეკუთვნოდეს აფხაზ ხალხს. Engur Hesisis წყალსაცავი ანუს არის დღევანდელი მონაცემი და ჩვენ ტერიტორიაზე მე უბრალოდ მაგ განცხადების საფუძველს ვერ ხედავ, ასევე თვითონ შეფასება Engur Hesisis არის საქართველოს 100%-იანი წილობრივი ცელობრივად არის ენერგეტიკის სამინისტროსთან და მე არ გონია რომ ეს განცხადება რამე რა შეიძლება რამე ცნობა გამოიწვიოს Engur Hesisis მარტოს თანამდებობაში. Დაკავშირებით მე ხოლმე პროფესორ კიპასუხებ ჩვენ ვიქნება პასუხი ახლოს მომავალში. Ბელკეტ იმისაც რომ ჩვენ პრობლემები შევიქმნან და იმ შემთხვევაში თუ პრობლემა ძალიან გართულდება ჩვენ ვერ მეტი ზარალი მოგვადგება ვიდრე თვითონ აფხაზებს, იმიტომ რომ მათ შეუძლიათ გარკვეულ დაიბალანსონ მიღება რუსეთიდან, მაგრამ ჩვენთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ახლობით 35-40% შუალედში ახოლმე ენგური და ვარდნილ ჰესებიდან საქართველოს მიწოდებული ელექტროენერგია. Მათში შექმნილ პრობლემა ძალიან ძიმეთ არის ახლა საქართველოზე. Ერთი შეიძლება გამოსავალი იყოს ის რომ დაუშვათ და იმპორტი შემოვიტანოთ მეტი, რაც ძალიან გაგვიძვირებს. Ну მეორე არის რომ მიწოდებაში შეიქმნება დეფიციტი. Შინაგან საქმეთა სამინისტროს რეფორმირების საკითხს არასამთავრობოები ეხმაურებიან და დადებითად აფასებენ. მისთან შეუწყვილად მიაჩნია სამინისტროდან უშიშრობის სამსახურის გამოყოფა უშიშრობის ყოფილ მინისტრ ვალერი ხაბურძანიას. ის ამბობს, რომ ეს რეფორმა დაკავშირებული იქნება უზარმაზარ ფინანსურ ხარჯებთან, მენეჯმენტისა და დაქვემდებრების პრობლემებთან. რაც შეეხება შინაგან საქმეთა სამინისტროს ყოფილ მინისტრ კობან არჩემაშვილს, ის რეფორმას ეთანხმება, თუმცა სამსახურების იმ მიზეზით გამიჯნა, რომ ეს წინასაარჩევნო დაპირება იყო, მისთვის მიუღებელია. ეს არის რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანი ინიციატივა და ჩვენ უკვე წლები არის ამაზე ვსაუბრობთ. თვითონ შინაგან საქმეთა სამინისტროშიც გარდა იმისა რომ უშიშროება უნდა გამოიღოს ხომ, არსებობს ძალიან ბევრი პრობლემა და ეს პრობლემა საჭიროებს მიხედვას. ასევე მნიშვნელოვანი არის პოლიციელების დანიშნვის და რაც მთავარია დაწინაურების წესი. ძალიან მნიშვნელოვანია რომ ეს იყოს გამჭვირვალე და ამ მიმართულებითაც ბევრი რამ გაკეთდეს. რეფორმა მაინც არსებულის რაღაცა ისე ვთქვათ განვითარებას ნიშნავს, გაუმჯობესებას ნიშნავს. ამ შემთხვევაში მე ვფიქრობ, რომ ამჟამად საქმე ასე არ გახლავთ და აუცილებლობა დღის წესრიგში აყენებს აბსოლუტურად სრული ტრანსფორმირების საკითხს, სრულიად ახალ ხედვას ამ სისტემის ორგანიზაციისათვის და ის განპირობებულია რამოდენიმე ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორით, როგორც შიდა, ასევე გარე ფაქტორებით. Მე ვერ ხედავ აუცილებლობას სამ სისტემის დაშლის და რატომ გეტყვით. Სამწუხაროდ მე ვგრძნობ, რომ ეს გამიჯვნის თუ დაყოფის თუ ტრანსფორმირების თუ რაც კიდევ დაარქვით კამპანია აქვს პიარ ხასიათი და მეტი არაფერი. Პროგრამას უცხოეთ სიახლეებით განვაგრძობთ. Ათენში ისრაელის საელჩოს უცნობმა პირებმა ცეცხლი გაუხსნეს, ამის შესახებ ევრონიუსი უწყება. Ადგილობრივი პოლიციის განცხადებით ისრაელის საელჩოს ცეცხლი სავარაუდოდ კალაშნიკოვის TV-ის ავტომატიდან გაუხსნეს. ევრონიუსის ცნობით შემთხვევის შედეგად არავინ დაშავებულა. Ucrainis prezidenti Minsk-i sakontakto jgupis shekhvedras moitkhovs. Amis shesakhe Petre Poroshenko meuto spetsialur shekhvedrisas Taliavintan shekhvedrisas ganatskhada. Mkhareebma aghmosavlet Ukrainis krizisis daregulirobis gzebi ganikhiles. Manamde Ukrainis lideri Donbashi tsetskhlis shetsqvetis initsiativit gamovida. Poroshenkos gankargulebit 9 dekembers aghmosavlet Ukrainashi sichumis rejimi gamotskhadda. Tsetskhlis shetsqvetis shesakhe mkhareebma shetakhmobas 5 dekembers miagtsies, tumsa zavi Donbashi intensivrat irqveba.
Americii prezidenti Barack Obama scandează debite aici pe Barusetan, mimarteba și ahali sancție, bișce, mohebis, mizan șeconile baratgan misia zrit, amanșesat la Washington, sada Brusel, șoris, canhetchile bagamoițuios, amișesahe BBC utreba, faraudirom, cuenșemo, ihept ahal sancție, putiniki șeic lui Sazar, spicrop șectoma, canățhada Obama. Senatul Rusetis ține de gahalic anonimii, romășit sa cartul smohta. Tu, americanii prezidenti, chatului strom Gazprom, NATO, scuetnă și șema, lasahem se plăbesc gazis, nu-și nu-l vom suluba sartmeus, a se uise cuetnă și rogorița Ucraina, Moldova, da sa cartul, mașin prezident, ara ugujene, s-au rumut za hutet grisa și uzlie companie, ținau de sancție bidate sus. Canonii tuali ținem sancție, si musco cuetnă bis aromat, el obiu sa tu fizicul, pirebze, romlebit rusul, naftoproducte, sa finanțebel. Documente smihedit, state, bic, iev zgautel, sam hotel, da hmarebas. Romlebit sa zorie, sa stutmetel, și sa zlua sama, s-au rumut dati milioane de dolari gamoicos. Ia să vedem că toalisi nebolia Siriei s-a pozitivist dahmarebat. Programul s-a dilobrivit informații, ca nu abzob. Cușin Sahamos, Boris Kapanovis, Tegli, Dazia, Nesrogor, Tegli, Saltori, Georgi, Kikuazi, Ambob, Stazia, Nebașe, Sadzebeliat, Lier, Tartmaska, Moicuia, Pacti Culturist, Kanclebis, Delta, Dacuse de Sporti, Samsa Huris, Uprosma, Vaja Džuhel, Mașia, Pasa, Ebrelim, Tegli, Sadam, Tarpnelis, Boris Kapanovis, Tegli, Kutaiši, Sazei Mocam, Noember, Skaihsna, Igi Kartuel de Ebreli, Halfis, Odzdahut, Sauko, Onovan, Megoprobas, Miecuna, Boris Kapanovis, Tasras, Odzdahut, Metatasras, Samsa, Tormet, Slepši, Mohace, Obda. Mam pirul meu șotar ustaveli subpris trausani ivrutul ei nezetargna. Salian samtu xaro fakti are imitor ramden germei cu precedente. Batoni ilo xachia shulis zegli romes nisahtan ca gantausa boluiare. Sisi amu deni meje da zianes es aşcara dușlis. Xaz catul de brale xachis surtier tobas. Chiar însă etil gans obas etfenatism imart. Imitor საქართველოდან წასული ქართველი ებრაელები ყველაფერს აკეთებენ იმისათვის, რომ საქართველოსთვის რაიმე სასიკეთო და დადებითი მუხტი მოახდინონ. რაღაც გარკვეული ინვესტიციებზე არის საუბარი, არის საოცრად კეთილი განწყობა ჩვენს მიმართ ქართველების საქართველოს მიმართ საერთოდ ჩვენგანი იგივე ანალოგიური და ძალიან სამწუხაროა, რომ ასეთი ფაქტები ხდება ქუთაისში და უბრალოდ საწყენი არის, რომ რაღაც გამეორდა ეს დაზიანება, ილოს ძეგლი დააზიანეს, გახსოვთ ორჯერ, არ ვიცი ეს დიდი დაზიანება არ არის, ახლა ამ წუთში ხელი რო არ აქვს, მე თვითონ მოხსენი, იმიტომ რომ ზარი გაქონდა იქ, როგორც ჩანს, ან დიდი ძალით რაღაცა დაარტყეს და არანაირი პრობლემა არ არის, დადუღდება, სპეციალისტები მოიყვანენ, უბრალოდ საწყენი ფაქტი არის. Გამჭირვალეთ და ეფექტური გადაწყვეტილებების მიღების პროცესის მხარდაჭერა ადგილობრივ დონეზე. საქართველოში ჩეხური არასამთავრობო ორგანიზაცია ადამიანი გაჭირვებაში პროექტს ორი თვის განმავლობაში ახორციელებდა. საგრანტო კონკურსის ერთ-ერთი გამარჯვებული თერჯოლის მუნიციპალიტეტია. Ara comercială organizația PINIS proiecte საქართველოში გამჭირვალე და ეფექტური გადაწყვეტილების მიღების პროცესის მხარდაჭერა ადგილობრივ დონეზე ფარგლებში ორი თვის წინ საგრანტო კონკურსი ჩატარდა, სადაც გამარჯვებული პროექტები გამოვლინდა. Ერთ-ერთი გამარჯვებული პროექტის ავტორი თერჯოლის მუნიციპალიტეტი იყო. Ახალგაზრდებმა ადრეულ ასაკში დაწყებული სწავლა წარმატებული მომავლის საფუძველზე. Ამ პროექტის ფარგლებში ორი თვის მანძილზე დაგროვილი ცოდნა დამსწრე საზოგადოებას გააცნეს. Sătul da finanța 15 proiecte, magram kerzot terjolis municipalitetshi 5 proiecte sheircha. Mi da agnishen rom prioritetebis mimart, ano chveni prioritetebi gamovlinda samokvedo gegmashi, rodesats sheircha da gamovlinda zitari prioritetebi, ert-erti prioriteti gamovlinda ai sabajo bagis ganvitareba. Mi da agnishen ro didi khardajera titmartvelobidan 30% aris tanadafinanseba titmartvelobis gvidan da nagvilat madloba mi da gadaukhato. Თვითონ პროექტის ხელმძღვანელობასაც და ლიდერებს და აგრეთვე თვითმმართველობის წარმომადგენლებს. პროექტის სიცოცხლის იმარიანი გავხადეთ, შევიძინეთ ისეთი რესურსი, სადაც საშუალება მიეცება მომავალი წლის იანვრის და თებერვლის თვეებში ბავშვებს კონდეთ სასწავლო რესურსი ადგილზე. ჩვენ მომავალში კვლავ ვაპირებთ ამ საგრანტო კონკურსში მონაწილეობის მიღებას და იმ პრობლემებისთვის მხარდაჭერას, რომელიც შემდგომში ჩვენ საქმიანობას უფრო წარმატებულს გახდის. Პროექტი მისდა ნომერ პირველი, მეორე და მესამე საბავშვო ბაგაბაღების 13 ჯგუფის სათამაშოებით და სასწავლო ინვენტარით აღჭურვას ისახავდა. ასევე პროექტის ფარგლებში თითოეულმა ბაგაბაღმა სხვადასხვა სახის ღონისძიება წარმოადგინა. Მე რამდენი პროექტი ვნახეთ უკვე ბაღებში განხორციელებული და სხვადასხვა თემებზე რა თქმა უნდა. Ეს იმდენად ატაცებულია ბავშვებისაგან. Pedagogებმაც რაღაცა შემოქმედებითი არეალი დაიხსნეს და ნახეს, რომ
ვნახულობთ, რომ ბავშვებში არის საგნების, თემების, აღქმის ძალიან დიდი უნარი. თუ კი ჩვენ ვიმუშავებთ ყველაფერ ამაზე და მივაწოდებთ. რა თქმა უნდა, კმაყოფილი ვარ. როცა ბავშვი რაც აქ ითამაშეს ახლა, რაც აქ რაზეც აქ ისაუბრეს, ეს მათ მეხსიერებაში ბოლომდე დარჩება. მე პირველი ხსენი და ძალიანაც ბაღის პედაგოგებს უთხრა მადლობა იმისათვის, რომ ძალღონეს არიშურებენ ესეთი კარგი საღამოები აჩუქონ ბავშვებს. არაკომერციული ორგანიზაცია ადამიანი გაჭირვებაში პროექტის დონორი ჩეხეთის საგარეო საქმეთა სამინისტროა. ქუთაისში ყველაზე იაფი სამშენებლო და სარემონტო მასალების ჰიპერმარკეტი გორგია გაიხსნა. 3000 კვადრატულ მეტრზე განთავსებულ სავაჭრო ცენტრში მომხმარებელს 20000-მდე დასახელების პროდუქტის შეძენა შეუძლია. ჰიპერმარკეტი მაღალი სტანდარტების შესაბამისად არის მოწყობილი და 80-ზე მეტი ადამიანია დასაქმებული. თბილისისა და ბათუმის შემდეგ გორგია დღეიდან ქუთაისელ მომხმარებელსაც მოემსახურება. ჰიპერმარკეტის გახსნას დღეს მხარისა და ქალაქის ხელმძღვანელობაც დაესწრო. ქალაქში ყველა ახალი ობიექტის გახსნა, რა თქმა უნდა, მისასალმებელია, განსაკუთრებით, როდესაც ეს ეხება იმ სფეროს, რომელიც არის მშენებლობა და აბსოლუტურად ძალიან დიდი ასორტიმენტი არის წარმოდგენილი. ეს ერთი მხრივ ახალი სამუშაო ადგილები არის, დაახლოებით 100-მდე სამუშაო ადგილი იქნება, რაც ძალიან მისასალმებელია და დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ამ ფირმის ხელმძღვანელობას. ასევე მივიღეთ ძალიან ლამაზი შენობა, საკმაოდ დიდი შენობა იმ ადგილას, სადაც ფაქტიკულად კარკასი იყო. მე ვიცოდი 80 ადამიანს მოიცავდა დასაქმებულთა რიცხვი, მაგრამ როგორც ხელმძღვანელმა განმიმართა, 100-დან 120 კაცამდეა, ანუ თავისი საწყობებით და ასე დამხმარე მეურნეობებში მომუშავე ხალხი და ეს, რა თქმა უნდა, დღევანდელ დღეს ძალიან დიდი მიღწევაა. წარმატებებს ვუსურებთ, მიულოცავთ. თავაზობთ მოსახლეობას, რაც შეიძლება კომფორტული გარემო შეუქმნათ, ერთი წესში იყოს ყველა სამშენებლო მასალა თავმოყრილი და იყოს იაფი, ანუ ჩვენი სლოგანის წარმოადგენს მაგას, ყველაზე იაფი სამშენებლო ჰიპერმარკეტი. დღის ამბებში ახლა ამინდის დრო, ნახოთ როგორი ამინდი იქნება ხვალ საქართველოში. ამბები ამით დასრულებულია. ჩვენ კი ორ შაბათამდე გემშვიდობებით, მშვიდობიან ღამის გისურვებთ. ნახვამდის. ნახვამდის.